ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული თოქ-შუ. ესტაფეტა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული თოქ-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. საქართველოს და მსოფლიო პროფესიული რინგი დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. წარმოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმარს, მსოფლიო კრივის ორგანიზაციის ვერსიით მსოფლიოს ჩემპიონი ავთანდილ ხურციძე. შემოგვიერთით 240 91 92 240 92 92. კითხვა და მოსაზრება რადიო 1.G-ზე გამოგვიგზავნეთ. მთავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ავთო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ყველა იმ წარმატებას, რომელიც თქვენი კარიერის მანძილზე არის მოპოვებული, თუმცა მაინც ბოლო შეხვედრის შესახებ თქვათ, შეხვედრა, რომელმაც ძალიან დიდი ვნებათაღელვა გამოიწვია, ფაქტურად დაიპყრო, ტორნადოსავით, რასაც ქვია, სოციალური ქსელი, მედია, რამდენად რთული ბრძოლა იყო, იმიტომ რომ გადაცემის დასაწყისშიც ბრძანეთ, რომ ველოდი რომ საკმაოდ სერიოზული მეტოქე და ბრძოლა იქნებოდაო. დიდი მადლობა მოლოცვისათვის, მოგესალმებით ყველას ტელემაყურებლებს თქვენ პირადად. ეს ამ ბრძოლისთვის უკვე მზადება მიდის 1 წელია. ვიცოდი ყველაფერი რომ ეს ძნელი ორთაბრძოლა იქნებოდა. დიდ შედეგს მოიტანდა და ერთი სიტყვით ძალიან რა ვიცი როგორ გითხრათ რა მე თვითონ აღთოვანებული ვარ ამ ყველაფრით რომ ესე ყველაფერი დამთავრდა ისე როგორც უნდა ყოფილიყო. მოდით აი ვთქვათ ამ სამზადისის შესახებ და დეტალურად მოვუყვეთ ჩვენს მსმენელს და ვთქვათ ყველა იმ ადამიანს ვინც გვისმენს თვალს გვადევნებს ინტერნეტით. როგორია ეს სამზადისი, როგორ იწყება ბრძოლის დღის მეტოქის შერჩევა? თავიდან იწყება აი ფიზიკური დატვირთა ამ ყველაფერს მე ამერიკაში გავდივარ, იქ ამ ყავს მწვრთნელები. მე კრივზე გადავდივარ, მე უკვე ბოლო ხოჩერად ეთქება წონის დაკაება და აი ზუსტად მისვლენ დონეზე რაც უნდა იყო წონისთვის. და მე კიდე ბრძოლა. დიახ. მაგრამ ბრძოლა, რა ვიცი, ყველა ჩემ მეგობრებს და ის ყველას ბრძოლის დროს ვეცოდები და ეს ბრძოლა უფრო პრაზნიკებითაა, უფრო მზადება უფრო. დღესასწაული ანუ. ხო, კი, უფრო ისა ძნელი არის მზადება და მომზადება, ვიდრე გამოსვლა და ბრძოლის ჩატარება. და აი რატომ არის ვთქვათ ეს სამზადისი უფრო რთული ავთო? იმიტომ რომ აი პატარა ბავშვებით შვადღეზე უნდა დაიძინო. დილით ადრე 7 საათზე უნდა ადგე, მერე კიდე 10 საათზე უნდა დაიძინო და ანუ რეჟიმი არ გიყვართ. მიყვარს არ მიყვარს, უნდა ჭირდება და უნდა გააკეთო. სიყვარულით ბევრი რამე არ მიყვარს, მაგრამ რაც აუცილებელია, უნდა გააკეთო. კი ბატონო, მოდით დავიწყოთ თქვათ ყველაფერი თავიდან. საერთოდ სპორტი როგორ გაჩნდა თქვენს ცნობიერებაში და რა იყო ის პირველი სახეობა? სპორტი პირველი სახეობა ჩემი იყო ბოქსი. პატარაობაზე დავიწყე, ძალიან პატარა ვიყავი, 5 წლის, მაგრამ მალე დავანებე თავი. არ ვიცოდი რა მინდოდა. მე კინგბოქსინგში გამნაგზე და კინგბოქსინგში წარმატებული სპორტსმენი ვიყავი, მსოფლიოს ჩემპიონი და ევროპის ჩემპიონი გავხდი კინგბოქსში. დიახ. მე გადავედი კრივზე ისე. ეს იყო უკვე ვიყავი 20-21 წლის ასაკში. და სად ხდებოდა ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი ჩვენთან, ქუთაისში. ქუთაისში, კი ბატონო. ანუ თავიდანვე სპორტული ბავშვი იყავით. კი, მაგრამ ძალიან გვიან მივხვდი რომ სპორტი იყო ჩემი და რომ ვთქვათ რომ უკვე სერიოზულად მოვკიდე ხელი და შევაფასე უკვე ვიყავი სადღაც 22-23 წლის რომ ანუ თulit მაინც რომ რაღაც ეტაპი დაკარგეთ.
კი, აი ბევრი დავკარგე. მე კი არა იმ დროს და იმ პერიოდში საქართველოს ძალიან ბევრი რაღაც დაკარგა და ძალიან ბევრი სპორტსმენები დაკარგა და მე ჩემი მეგობრები მყავს ხედელობაში, რომლებიც ჩემთან ვარჯიშობდნენ და აი ახლა ჩემი დროის მოკრივეები და სპორტსმენები ფაქტიურად არავინ აღარ შემოჩენილი. ანუ კრივში რა იყო თქვენი ესეთ სერიოზული წარმატება და ვინ იყო ის მწვრთნელი და გარემო, სადაც თქვათ იზრდებოდით? ჩემი მწვრთნელი ვინც იყო ეს დღეს და დღემდეც არის მურთაზბებია, მავარჯიშებდა და მავარჯიშებს და დასაც ახლა რომ გამომგზავრე თქვენთან, მან გამომაცილა და მურთაზბებია, ძალიან დიდი დახმარება და რა ვიცი, ძალიან ბევრი რამ გამიკეთა ცხოვრებაში, რომ დამაბრუნა სპორტში. ანუ ფაქტიურად წასული იყავით. წასული ვიყავ, კი. კლათხელიდან არა სპორტიდან. კი ბატონო და აი რატომ ანუ აქ ვერ იპოვეთ აი ისევ ამ პრობლემებისა გამო ავთო? რა არის იცი ის საქართველოში არ არის სპორტი ისეთ დონეზე ჩამოყალიბებული რომ რა არის ისე ძალიან ძნელია რომ შესაძ პროფესიის მიმდევარი ადამიანი ხარ და ელემენტარული არ შეგიძლია რომ საკუთარი თავი ასე რომ თქვა შეინახო ან ოჯახი ან რაღაცა ძალიან ძნელი აქ არის სპორტი იმ დონეზე რომ აი სპორტით იცხოვრო მაგალითად ადამიანი საქართველოში ელემენტარული სპორტული გადაცემა არ აქვს აი მაქვს მე ბევრი ვიდეო მასალები ჩემი ბრძოლები 12 მარტო ტიტულოვანი ბრძოლა მაქვს 12 რაუნდი კამერები რომ მოვიპოვე ეს ბრძოლები ელემენტარული არ არის იმის გადაცემა რომ აი ის გაშუქდეს და ხალხმა ნახოს თუმცა მაინც არის ყოველ შემთხვევაში ინტერესი და მე ვიტყვი ჩემ თავზე, როდესაც მიდის თქვენი ბრძოლა და არის ეს შეხვედრები, ყოველთვის აქვს ჩვენს მსმენელს ინფორმაცია, რომ ეს შეხვედრები წარმატებით დასრულდა, ასე რომ აქაც არიან ჩემი კოლეგები, თქვენი კომაგები და კი ბატონო. აი, როდესაც ჩვენ საუბრობთ საქართველოზე ეს გასაგებია, მაგრამ პირველად რამ გიბიძგათ რომ წასულიყავით და რამდენი წლის შემდეგ მოხდა ეს თქვენი იგივე ამერიკაში და პროფესიულ რინგზე უკვე სერიოზული დამკვიდრება? ამერიკაში მიწეული ვიყავი უკვე ესე რომ ვთქვათ, უნდათ ძალიან რომ ჩასულიყავი იქ. ნანახი ქონდა ჩემი ბრძოლები, იცოდნენ როგორ ჩობოდი, როგორ სტილის მაჩხუბარე ვიყავი და უფრო ჩემს სტილს უფრო ამერიკული სტილი ქვია, მათ უყვარს ესეთი ჩხუბია, ასე ვთქვათ, ბრძოლა უფრო და რა ვიცი. და როგორ ჩამოყალიბდით თქვათ აი ესეთ მებრძოლ მოკრივეთ? ეს ყველაფერი მაინც საქართველოში მოხდა. კი, ფეხი ასე ვთქვათ, მან საქართველოში ავედგი და აქ დავიწყე და აქ ვიყავი და აქედან განაგზავნა, დაიწყო ყველაფერი. და თავიდანვე გადაწყვიტეთ თქვათ, აი როდესაც დაუბრუნდით რინგს, რომ პროფესიონალებში წასულიყავით, თუ იყო მცდელობა, რომ სამოყვარულო რინგზეც მოგესინჯათ? რა ხდება, იცი, აი სამოყვარულო ბოქსი, აი კრივი, აი დღემდე არ მიყვარს და იმიტომ რომ სულ 4 რაუნდია. და ძალიან მალე თავდება ეს 4 რაუნდი და არის ბევრი მოკრივი არის ესეთი რომ მოძრაობს ცოტა სწრაფად ფეხებზე და ესა აგიღებს გულებს თავიდან და მე ირმევს 4 რაუნდი და 4 რაუნდის სერვილი ადვილია და მე უფრო 4 რაუნდით მე მარტო გახურებაზე მინდა აი 12 რაუნდი და უფრო აი დიდი რაუნდები და თუმცა არ არის თქვა რთული ეს 12 რაუნდი ეს მარტივად არის ესე სათქმელად მაგრამ 12 რაუნდი რა არის ესე აი ვინც ყოფილა რინგზე აი იტყვის რომ აი თითქმის და 1 საათი არის. და როდესაც მე მოხდელობაში როდესაც შენაერ მებრძოლს ებრძოლები, მე მაქვს 1-2 ბრძოლა, ისეთი ბრძოლა 100-ით 111 ერთი ქულით მოვიკე. ესეთი თანაბარი ბრძოლისთვის 12 რაუნდი ძალიან ძნელია. გასაგებია. და აქვს თქვათ აი ამასაც მნიშვნელობა ვთქვათ იქ 100-ით 111 ან 101-ქულიანი უპირატესობა თუ რაც უფრო დიდია ვთქვათ ეს სხვაობა მით უფრო მეტად ფასობს მოკრივე. არა, ყველაფერს მნიშვნელობა აქვს. ყველაფერს მნიშვნელობა. ანუ აქცევენ მაინც ყურადღებას. კი, აი ვის მოუგებ რა დონის მოწინააღმდეგე გყავს. შეიძლება მოიგოთ ძანადვილად, მაგრამ არ იყოს ეს მოკრივე ესეთი ძლიერი და ამას ყველაფერს შეიძლება წააგო ბრძოლა და
იმან უფრო წინ გაქციოს ეს იმ წაგებამ, ვიდრე სხვასთან მოგებამ. კითხვა უკვე ჩვენს ვებგვერდზეც აფიქსირდა ჩვენი მსმენელი გეკითხებათ თებერვალში ავტორიტეტულმა ბრიტანულმა გამოცემამ გამოაქვეყნა წერილი, სადაც ლაპარაკია იმაზე, რომ ყალიბდება პროფესიონალი მოკრივეების მონაცემები საქართველოსა და სხვა ქვეყნებშიო, რათა ბრიტანელ ჩემპიონებთან მომგებიანი ბრძოლის უფლება მოიპოვონ და ამასთან დაკავშირებით თქვენ რა კომენტარს გააკეთებთ? მე არაფერი ინფორმაციას არ ვფლობ და არ ვიცი არ შემიძლია არაფერს ვერ გავაკეთებ. გასაგებია. აი რამდენ მეტოქის შერჩევის პროცესში ხართ თქვენ ჩართული თუ არა? თავად ეს ჯგუფი გეუბნებათ რომ შენი მეტოქი არის ეს? ეს მეტოქე როგორ არის ახლა იცით? აი თავიდან როდესაც იწყებს მოკრივე თქვათ და არ არის ესე ცნობადი და არ არის იმ ადგილებში სადაც არის ახლა ჩამოყალიბულს მსოფლიო 15-ეული ვერსია, ყველა ვერსიას აქვს თავისი 15-ეული ჩამოყალიბებული. და იმ 15-ეულში როდესაც ხარ, უკვე შენ არანაირ აი WBO ახლა მე რომელი კამარიც ამაქვს, აი ეს ამის პრეზიდენტი თვითონ წყვიტავს აი ვის შეხვდა, აი პირველი ნომერი უნდა შეხვდეს მაგალითად ჩემპიონს. ან ჩემპიონს, ან მეორე ნომერს. და რაღაც ასეა რა და ან აუცილებლად უნდა იყოს რომ კამარზე იჭუბო ამ 15-ეულში რომ კამარზე იბრძოლა. აი 15-ეულში რომ მოხდები უკვე გაკუპლება იჭუბო კამარზე. ანუ ეს შეხვედრები ვთქვათ არის ესეთი ვთქვათ საჩემპიონო და ისეთი აი შეჯიბრებითობის ფაქტორი არ არსებობს ხომ? აი ისე რომ შეხვდეთ ვთქვათ თუ ეს ყველაფერი მხოლოდ ამ ვერსიის ეგიდით. ყველას უნდა მსოფლიო კამარზე ჭუბი და რაც მეტი პრესტიჟულია შეჯიბრი ყველას უნდა ეს რომ გააკეთოს ვიდრე სარეიტინგო ბრძოლა ჩაატაროს ახლა სადღაც ისეთ ადგილზე რომ სადაც ვერავინ დაინახოს ეს ყველას ოცნებაა რომ რაც მეტი დიდია ტურნირი რაც მეტი ცნობილია მოწინააღმდეგე ძლიერია მე მგონი ყველა მოკრივეს უნდა რომ ძლიერთან იბრძოლოს და უფრო ცნობადი გახდეს და უფრო მიაღწიოს იმ ყველაფერს რასაც უნდა მიაღწიოს. დიახ, აი ავთო, რამდენად რთული იყო თქვენთვის წასვლა და იქ დამკვიდრება, იმიტომ რომ მენტალობა სხვა, ენის პრობლემაც ალბათ ძალიან ბევრი ფაქტორი იყო და ფიქრობდით რომ შევძლებ კი იქ გამარჯვებას? ეს სინამდვილეში რო გითხრათ ფიზიკურად უფრო იმდენი ზეწოლა არ იყო როგორც უკვე ფსიქოლოგიურად მოხდა და ნუ ამბობდი კიდევაც და ველოდი და ვიცოდი კიდევაც რაც მოხდებოდა აქ მე ნუ ჩემს ტრენერს ვთხარი კიდევაც მე ნუ საბოქსავთ არ მოდივარ მეთქი რა მე იქ რო ჩამოვალ უნდა ვიჩხუბო მეთქი და ეს ბრძოლა ჩხუბით უნდა მოვიგო და უნდა გადავტეხო რომ მე ვიცი რომ ქულებით ბრძოლას არ მომცემდნენ იქ ინგლისი იყო და ну, უპირატესობა ქონდა ყველანაირად იმასთან ვიყავში და მას მიცემდნენ ყველა ვარიანტში. მე არავინ არ მომცემდა ბრძოლას. და იქ ამ დროს რეიტინგში რომელი ნომერი იყავით? პირველი ნომერი, კი ბატონო. ხო, მე იქ რო ჩავედით, ისეთი რაღაცები ხდებოდა, ну, მეორდებოდა უკვე ჩემ ცხოვრებაში, რაც საფრანგეთში მოხდა მაგალითად იგივე ტურნირზე, ну, ასე ვიყავი კამარზე ბრძოლობდი იქაც, როგორც სხვა ვერსიაში. ну ხდება რაღაცნაირად არ გექცევიან ისე როგორც არ გიღებენ ისე როგორც უნდა ну აი მაგალითად ჩემპიონი ხარ სპორტსმენი ხარ და მიგიღონ რომ ხელგაშლილი ასე არა რომ გზღუდავენ ანუ შეიძლება ესეც ვთქვათ ერთგვარი ხერხია რომ რაც უფრო ნაკლები ეყოლებათ ესეთი კონკურენტი მით უკეთესი ხო? კი რა თქმა უნდა მათი ეს ერთგვარი მუშაობაა რომ აი წყობიდან გამოგიყვანონ აი შენ თავთან დაკარგო ისე წმენა რაც აგაქვს რომ შენ ძლიერი ხარ და ხარ მოსაგებად ჩასული ეს რომ რაღაცნაირად აი ეჭვი შეიტანო შენ თავში და რაღაცნაირი გახდე ამაზეა უფრო ეს ეწოლა სარეიტინგო ბრძოლებისას არ არის ავთო? კი არის, კი. არის. კი. აქ უფრო არის თუ საჩემპიონო ბრძოლებისას? იმიტომ რომ რეიტინგით ფაქტურად იმკვიდრებ და რაღაც ახალი სახელი და გვარი ჩნდება. ну რა ხდება იცი აი სხვა ორგანიზაცია როდესაც ატარებს ტურნირს და ის სხვაგან ჩადიხარ სტუმრად ну სამწუხაროდ მე სულ სტუმარი ვარ იმ საქართველოში რა ვიცი ახლა ინდონეზიაში შეჯიბრებები არ დარდება რომ აი აქ ჩამომიყვანონ მაგალითად მოწინააღმდეგე და აქ მე მასპინძელები იყო და სხვა ამას აქვს მნიშვნელობა მასპინძლის ფაქტი. აი დიდი მნიშვნელობა აქვს ყველაფერს. დიახ. აი რა არის თქვა ეს უპირატესობა? მოდით ჩვენს რადიო მსმენელს ვისთვისაც ეს არის უცხოხილი ვუთხრათ. ну ელემენტარულ სახე გეტყვით ესეთ რაღაცა შეიძლება სასაცილოც იყოს, მაგრამ სინამდვილეში ძალიან დიდი მნიშვნელობა აი სკამი დამიდოს იმ სიმაღლე ბარებში რო სკამი არის, მაღალი სკამი. ფეხებს ვერას პატარა ბავშვებით ვიყავი, აი ფეხები რო დამედო ზირთად დასვენებული ყოფილიყო ფეხები, აი არ გაგძელდა ხა დიდი რაუნდები, მალე მოვიგო ბრძოლა.
და ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ამ სკამზე უნდა შეხდეთ. დაგიდებული გაქვს, მაგრამ ფეხები ეს სისხლი არ მოძრაობს ესე როგორც უნდა, იღლები რა, ფეხები გეღლება, ეს სკამიც ესე იყო დადებული. მე იქ არ მაძლევდნენ უფლებას, აი წყალი მითხეს, მარტო აი წყალს მიიღებ, მეც არაფერს, იქ რაღაც დამატებით რაღაცებს გვიკეთებენ, ამის უფლება არ მომწეს არაფერი რა. ბევრი რაღაცები იყო იქ. რომ გააპროტესტოთ არ გაქვთ ხომ ამის უფლება თუ აზრი არ აქვს? ის რა ხდება, იცი, აი ეს ყველაფერი ვიცოდი. ნუ ასე იქნებოდა, ვიყავი ყველაფერთვის მზად. დიახ. ვიცოდი რომ ეს ასე იქნებოდა, ასეც ხდება, ეს პირველი არ არის რა, აი აუ. ეს მარტო ჩემზე მოხდა, აი ასე ხდება, ვინც კი ჩამსვლელია და ვინც ჩასულია, მეგონი ჩასულ ადამიანზე ასე ხდება. თუმცა ჩვენ სტუდიაში არის კამარი, რომელიც თქვენს კარიერაში არის მე-7. მე-6, კი ბატონო, ენა მიყივლა და მე-7-იც მოვა ჩვენთან სტუდიაში. აი, შემდგომ უკვე ვთქვათ, მეორე, მესამე კამრის მერე უფრო მეტად არ მოვიდა ეს რიდი და პატივისცემა, უფრო სხვა თვალით აღარ შეხედეს თუ აღარ? ეს რა ხდება, იცი, სინამდვილეში სტორი შეკითხვა, ნუ ხალხი როგორ აღიქვას ამას, ხომ ხალხს არ უყვარს ავთანდილ ხურციძე და არც სხვა ჩემი მოწინააღმდეგე თქვა სანდერსი და ხალხს უყვარს ჩემპიონი, აი ჩემპიონობას რო აღწევ, უკვე ჩემპიონი ყველას უყვარს. იქ რო ვიყავი მისი გულშემატკივრების ბოლოს უკვე მე მქონაგობდნენ და მოდიოდნენ ჩემთან და სურათებს ეხებდნენ და რომ მივახციე წარმატებას და ეს იმის ფაქტია, რომ რა ვიცი. წარმატება. პირველი უნდა იყოს წარმატება. როცა წარმატებას აღწევ, უკვე ამას არ აქვს მნიშვნელობა, სად ჩადიხარ. დღეს ავთოხურციძეს ბევრი გულშემატკივარი ყავს იგივე ბრიტანეთში. კი. გამომაცილეს სხვათა შორის. გამოგაცილეს, კი ბატონო. და აი მათთან თქვათ ინტენსიურად ხდება ეს შეხვედრები, თუ როგორია მათთან ურთიერთობა, თუ მხოლოდ ბრძოლიდან ბრძოლამდე? ხო, ბრძოლიდან ბრძოლამდე ესე ხო ისე ძალიან კონტაქტებზე და არ მიყვარს გამოსვლა. დამღლელი არის რაღაცნაირად უფრო ვარჯიში და ანუ კონტრაქტით რაღაცები გააქვთ შეზღუდული, თქვათ იგივე მედიასთან ურთიერთობა, გულშემატკივართან ურთიერთობა? არა, ეს არა მაქვს. ის კონტრაქტში წერია ესეთი რაღაცები, რასაც ცხოვრებაში კიდევაც რო არ მიწეროს, იქ მაინც არა ვარ, მე მისი მომხრე და გამგეთებელი, მაგრამ ესეთი რაღაცები არის, მაგრამ ხალხთან ურთიერთობა არა მაქვს შეზღუდული. ანუ იქ რამდენად თქვათ პოპულარულია ეს პროფესიული კრივი? სად, ამერიკაში? დიახ. ამერიკაში როგორ გითხრათ? თუ ლონდონში უფრო მეტად პოპულარულია. აი ლონდონიდან საერთოდ ინგლისიდან წარმოიშვა პროფესიული კრივი, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ მაინც როგორც სამშობლოს ისე აღიქვავა სპორტის სამსახურში. აი დიდ დონეს ყველაზე მაღლა კრივი დგას ამერიკაში. მეორე სპორტი არის, პირველი მაგათი ამერიკული ფეხბურთი და მეორე ამ კრივი. ჩართულობა დიდია, ვთქვათ, მოზარდები აქტიურად არიან კრივში, პროფესიულ კრივს გულისხმობ ჩართულები. კი, ძალიან დიდია და სხვათა შორის პროფესიონალებად ზრდიან პატარაობიდან. აი ჩვენთან ხო არის მაგალითად აი სამოყვარულო კრივი და მერე გადადიან პროფესიონალებში, აი რო აღწევენ უკვე შედეგს და ასე შემდეგ. იქ პირდაპირ პროფესიონალებად. რატომ ფინანსური ფაქტორისა გამო? ფინანსური ფაქტორი ეს ერთი და მეორე რა ვიცი, უფრო პროფესიული კრივი უყვართ და უფრო პროფესიონალი სპორტის მიმდევნები არიან ბოქსის, ვიდრე სამოყვარულო ბოქსის. და სამოყვარულო ბოქსი ცუდი არ არის პირიქით, როცა მოყვარული კარგი იყავი, არ არის გამორიცხული, რომ პროფესიული მოკრივეც ცუდი გამოხედე პირიქით. გეხმარება და კარგი არის. საჯის ფაქტორი რამდენად გადამწყვეტია აი თქვენ შემთხვევაში და თქვენ შეხვედრებში? ეგ თუ არც ეიქცევა, როგორც შემოწინააღმდეგეც ეიქცა ესე. საჯის ხელში ხარ თავიდან ბოლომდე, ვისაც უწევს ხელს, იგია გამარჯვებული. ანუ მაინც ძალიან ბევრი და ყველაფერი უნდა გააკეთო, რომ ისე დაამარცხო, რომ ყველა მთვალნათლივ დაინახოს, ხო? ისე უნდა ქნა, რომ საჯი უნდა იყოს შენ თვითონ და ყველაფერი დივიჟორის და რა ვიცი მე. არ არის რთული, როდესაც შეხვედრისას გამოდიხართ, ფიქრობთ, რომ იყოთ მსაჯი, მოკრივე, მოწინააღმდეგეზე ფიქრობთ, თქვათ იქ რაღაც ილეთების. აი ეს ყველაფერი რამდენად რთულია და როგორ ემზადებით თითეული ამ შეხვედრისთვის? აი ძნელია, მე ხო გითხარით, რომ ისე რა ფსიქოლოგიური ზეწოლა მქონდა ჩემ თავთან მე თვითონ, იმიტომ რომ ძალიან ძნელია რომ გადიხარ და რომ უნდა იბოქსაო და აიყვანო ბრძოლა ეს სხვა არის და აი რომ გადიხარ და აი პირდაპირ დაბეჭდილი რო გაქვს თავში რომ აი
უნდა გათიშო თორე სხვა გზა არ არის, უკვე აღარ გამოგდის ბოქსის და უკვე რაღაცნაირად უფრო გლადიატორივით გახარ ასე რომ ვთქვა და რაღაცნაირი ესეთ, როგორიც გამოვიდა ჩემი ჭხობი, მე მგონი ესეთი არის რა. გასაგებია. ანუ თქვათ გულშემატკივარი, რამდენად გესმით ეს შეძახილი, თქვათ მათი ემოცია, იმიტომ რომ ვისაც უნახავს ეს ტელეეკრანი დამეთანხმება, საოცარი ხიბლია თავად გულშემატკივარი. ნახოთ, ჩემ გულშემატკივრებს არ უნდა ეწყინოს, არ მისმის. არა. არ მისმის არაფერი, საერთოდ რას მიძახიან, პირიქით კუთხეში რომ მივდივარ, მისმის ტრენერები რასაც მელაპარაკებიან მათი გესმით, ანუ მწვრთნელების გესმით. კუთხეში როცა ვზივარ და სუნების დროს, მაშინ აი ბრძოლის დროს არც მათი არ მისმის, რაღაცნაირად ჩემ რაღაცნაირად. ანუ თქვენ თავად ფიქრობთ და თქვენ თავად წყვეთ ტრადას. გადართული ვარ ხო. კი ბატონო, მსვენელი გველოდება, გისმენთ გამარჯობა. გისმენთ. მოგესალმებით. მივესალმები სტუმარს. პირველ რიგში ძალიან ბევრ წარმატებებს, ჯანმრთელობას და საქართველოს სახელით სამიდება ძველ კითხავს და კარგად იხავთ და გაიხარეთ მაგრამ გამარჯვებები მოგეპოვებით. ეხლა კითხავს რაც შეეხება თავიდანვე ამ სპორტის სახელობით კრივით იყავით დაკავებული, ესეთი შეკითხვა და მეორე შეკითხვა. შიშის ფაქტორი თუ გქონია როდისმე თუ არის ამ დროს. გასაგებია, დიდი მადლობა. დიახ, მოდით უპასუხოთ თავიდანვე, თქვათ ბრძანეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ გავემეოროთ ჩვენი მსმენელისთვის თავიდანვე რა სპორტით და როგორ იყავით დაკავებული. თავიდან ვიყავი კრივით დაკავებული, მე კიკბოქსინგი და მე ისევ კრივს დავუბრუნდი. დიახ. რაც შეეხება ჩვენი მსმენელის მეორე კითხვა, შიშის ფაქტორი თუ გქონიათ. შიში მაგით ვარ ძალიან ბედნიერი ადამიანი, რომ ეს განცდა არ მაქვს. შიშის გრძნობა არ მაქვს. არც ნერვიულობ, არც განვიზდი. მე მეგობრები მყავს, მოკრივეები მყავს ხედელობაში, რომლებიც რომ გაიგებენ, უკვე დაიგეგმებათ ბრძოლა, უკვე ნერვიულობენ. აი, თვე ნახევარი, 2 თვე. და განცდაში არიან და მე გადიან და ბრძოლებენ, მაგრამ ესეთი განცდა რომ მქონდეს, ალბათ დავანებებდი, საერთოდ თავს არ გამოვიდოდი. მე განცდა მეწყება გასასვლელი მოსამზადებელი ოთახიდან რინგამდე. აი ეს არის გამომიძახებენ უკვე, ეს არის ჩემი განცდა всё და დაახლოებით 2 წუთის განმავლობაში. ხო, ავდივარ რინგზე და всё მთავრდება უკვე. და აი როგორ სწავლობთ უკვე მეტოქეს აი ამ თვენახევრის განმავლობაში? არის ვიდეო მასალები, ვარჯიშები. დაჟე ისინიც არ იყოს, ხო არის ეს რეიტინგი ჩამონაწერი და ვინებთან არის, როგორ ბიჭებთან არის შენახვედრი, როგორ იჩხუბა, როგორ ბრძოლა ჩაატარა, როგორ იგი და აქედან უკვე სწავლობ ადამიანს მის ტაქტიკას, მის სტილს და მე ყალებდები შენ თვითონ. ანუ ავთო მაინც აქცევთ ამას ყურადღებას, თქვათ ვისთან რა სტილით და რა თქვათ ტაქტიკით მოიგო. კი, რა თქმა უნდა, კი. არ არის რთული, იმიტომ რომ ყველა მეტოქეს რაღაცა თქვენეული უნდა შესთავაზოთ, ის რაც თქვენია. მე სხვათა შორის ჯერჯერობით ამართლებს ჩემი მიდგომა ყველას თავაზობ ფაქტიურად ერთი და იგივე სტილს და არ ცვლით მოკლედ. არ ვცვლი ჩემ სტილს, ყველას ვუკეთებ ზეწოლას, აი ფიზიკურად და ტემპი მაქვს აწეული და სულ ვაწვევი და მივდივარ წინ და წინ და ყველა მიცის ალბათ უკვე თერმა მსოფლიო მიცის რომ ურწყა მარცხანა ბაკაოვის და ეს ყველა მიცის და უკვე მზადდება ამისთვის ყველა, მაგრამ მაინც რავი სამწუხაროდ და მათთვის აი ამ დარტყმას ვაგვირგვინებს სულ ბრძოლას. მოდი თქვენი ზედმეტსახელების შესახებაც თქვათ, როგორ შეგერქვათ ტორნადო და ჩაქუჩა. ეს ტორნადო უკრაინაში შემარქვენ იქ სერიულ დარტყმას ვაკეთებდი, ძალიან ვანვითარებდი კომბინაციებს ხშირად და ამის შედეგად დამარქვეს ტორნადო უკრაინაში. დიახ. ჩაქუჩა ეს ქუთაისში შემარქვენ. ანუ ქუთაისური თქვათ ზედმეტსახელია, ხო? ხო, ქუთაისური ხო. კი ბატონო. კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ გამარჯობა. ალო, სალმებით. მოგესალმებით. ის მაინტერესებს საქართველოში თუ არის ვინმე დაინტერესებული სპორტის სამსახურებით. და გარდა ინგლისისა და ამერიკისა სხვა ქვეყნებში სად არის პოპულარული სპორტის სახეობა. და საერთოდ ხურციძეები ესეც მაინტერესებს, ვარიდან არიან წარმოშობილი და თქვენ თუ ყავთ იქნათ. კი ბატონო, დიდი მადლობა, ბრძანეთ. კრივი პროფესიული კრივი მოგახსენება მთელ ევროპაში ცნობილია და არა მარტო ამერიკაში, ეს ამერიკა და ინგლისი ეს ერთ-ერთი უძლიერესი
ადგილები არის, სადაც განვითარებულია ყველაზე ძლიერად და ყველაზე საუკეთესოდ და ისე არის გერმანიაში და ესპანეთში და ყველგან არის. ანუ თქვათ აქაც არის ხო სხვაობა ავთო თქვათ აი ეს პროფესიული და არის თქვათ იგივე პროფესიული ოღონდ უფრო სამოყვარულო თქვათ რაღაცა ესეთი თვალსაზრისით ხო? არა მე მაქვს მხედველობაში აი უფრო სადაც მოკრივეს უფრო უფასდება მისი შრომა და აღწევს იმ ანაზღაურებას რასაც უკრაინაში თქვათ უკრაინაში არის პოპულარული თუ არა? უკრაინაში აი მე რო ვიყავი იმ წლებში ასე რომ თქვათ ხომ იცი რაღაც რომ მოდაში შემოვა აი ეს ახალი შემოსული იყო ეს პროფესიული კრივი და აი იმ დროს იყო რომ აი ფიქრობდნენ რომ აი უნდათ რომ საფუძველი ჩაიყარათ პროფესიული კრივისთვის და ძალიან იმათ იყო რა ყურადღებას აქცევდნენ და მე რაღაცნაირად პატარა მოდონდა იქ ხო რომ წახვედით ეტყობა გაგყვათ ეს ეიფორია ხო? არა მე უკვე რო დაიწყო ცოტა ეს მე შევატყო და ხუთაისელი ხო იცი უცებ და მე თქვი ეს რა ჩემი საქმე და წავედი ეგრევე და აი ამერიკაში ამერიკა რა ერთადერთი არის ამერიკა. კი ბატონო და იგივე საქართველოში თუ ყავთ თქვათ თქვენს მწვრთნელებს ან თუ იცით ვინმე ისეთი მოზარდი ვინც ფიქრობს რომ აი თქვენი გზა აგრძელოს. ნუ საქართველოში მე არ ვიცი მე არ მინახავს იმიტომ რომ მე სულ წასული ვარ მე 4 წელი საქართველოში ახლა არ ყოფილი ვარ. და მე არ დამინახავს აი თორსა ვადევნებ თვალს ტელევიზიაზე არ დამინახავს და არ ვიცი არ მინახე. და კიდევ ერთი კითხვა ჩვენი მსმენელის ხურციძეებთან დაკავშირებით. ხო. ხურციძეები ვანიდან კი არ არიან წარმოშვებით, სხვათა შორის მე თვითონ დავინტერესდი ამით და მაინტერესებდა ადინგენთან არის ახლოს ის სოფელი არის სოფელი ჩორჩა. დიახ. და იქიდან არიან წარმოშობის ადრე რო შემოსევები იყო ეს ყველა ვიცით და ის იქ იყვნენ ხურციძეები და ესე იგი არ უნდა მიიღოთ მუსულმანობა და ან უნდა გაცლოდნენ იქაურობას და ის რომლებიც გაეცალა იქაურობას და წამოვიდნენ ის ხურციძეები ვარ ჩვენ ქრისტიანები შემოჭით და იქ იმ სოფელში ჩორჩაში ცხოვრობენ ახლა კიდე ხურციძეები და ზოგი კათოლიკია ზოგი მუსულმანი გასაგებია დიახ აი როდესაც ჩვენ საუბრობთ თქვათ იქაურ ყოფაზე აი ამ ყველაფერზე თავად თქვენმა ოჯახმა და თქვენმა გარემომ როგორ აღიქვა ის რომ თუნდაც 4 წელი არ ყოფილხართ საქართველოში? ნუ რაღაცნაირად კი ხშირად რა თქმა უნდა მშობლები რეგუება ამას და ხშირად თქვა ხამაზე საუბარი რომ ჩამოდი და გასაკუთრებით მამა ჩემი ჩამოდი და რაღა უნდა მოიგო კიდო და ხო იცი ახლა გავხდი მე-4 მსოფლიო ჩემპიონი და უკვე რაღა დარჩა და მოდი და ჩამოდი და ამ თემაზე ეს საუბარი და ცოლი მოიყვანე და დედა უფრო გულშემატკივარია? დედა ახლა როგორც ყოველთვის და ხო ახლა ქალი ოჯახში გაჩვენებულია და ეთანხმება მამას დუმილით რა თქმა უნდა. კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ გამარჯობა. მოგესალმებით კარბატონო ელენე მოგესალმებით თქვენს სტუმარს სახელი შემახსენე ავთანდილ ხურციძე კი ბატონო. მოგესალმებით. ავთანდილ ხურციძე. ავთანდილ ხურციძე გვარი მახსოვს გილოცა ავთანდილ გენაცოლე. მადლობთ ხარით. წარმატებებით გევლოს სულ შენი სპორტული ცხოვრება და მაქვს ასეთი ორი შეკითხვა. ვინ მიგაჩნიათ პროფესიონალურ კრივში მსოფლიოს მასშტაბით ყველაზე ძლიერ და იდეალურ მოკრივედ და მეორე შეკითხვა ასეთია. რით განსხვავდება დაუშვათ ის კრივი რომელშიც მონაწილეობდნენ ფრეზერი კლეი და ასე შემდეგ და ტაისონი და იმ კრივისაგან რომელშიც თქვენ მოგვაწევთ. დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა მოდით უპასუხოთ ავთო ჩვენს მსმენელს. პირველი შეკითხვა იყო ვინ მიგაჩნიათ და ჩემთვის ჩემი კუმირი არის მაიკ ტაისონი. დიახ. აი ძალიან მიყვარს მოკრივის სტილი, შემართება მოქმედება, სერიული დარტყმები და რა ვიცი, მე მაგას რო უყურე, მაგის ბრძოლებს და უფრო დავინტერესდი და დაუბრუნდი უფრო მაგის სიყვარულით, ასე რომ ვთქვათ, კრივს. დიახ. განსხვავება ახლა პროფესიული კრივი წესებით და იმით არ არის განსხვავება, რასაც მე გამოვდივარ და ბრძოლობ და რაც
ნუ ერთი არის ეს პროფესიული კრივი ერთია, მაგრამ ახლა ისე თუ გადავხედავთ რომ ახლა იცვლება ყველაფერი და რაღაცნაირად ადრე უფრო მე ასე მგონია რომ აი ძიმე წონებიც და ეს პროფესიული მოკრივეების ადრე უფრო რაღაცნაირად უფრო მოძრაები იყვნენ, რაღაც სერიულები იყვნენ და უფრო სწრაფები იყვნენ და დღემდე დღით უფრო რა ვიცი არ არიან ისე საინტერესოები როგორც ადრე იყო რა ძიმე წონის ბრძოლისთვის მაგალითად ხალხი ჯგუას კარგავდა ასე რომ ვთქვათ რომ რაღაცნაირად მომხდარიყვნენ აი ეს ფრეზერი რო ახსენა და სხვები დღემდელი ძიმე წონების ბოქსი ისე საინტერესო აღარა ჩემთვის მით უმეტეს და რაღაცნაირად ნუ გახდა კი შეიცვალა ბევრი რაღაცები მაგრამ წესებში და თვითონ მაშინ არ არის ანუ თუმცა ერთი ფაქტიც ხომ შეიძლება იყოს მაშინ ყველა თვლიდა რომ ძიმე წონოსანი იყო უძლიერესი და დღეს უკვე თუნდაც თქვენს წონაში თქვა სხვა წონებში იმდენად დიდია თქვა ეს კონკურენცია და იმდენად დიდია სანახაობა რომ უკვე გულშემატკივარი ამ სანახაობისთვის მოდის კი, მაგისტრის მოდის და თან ახლა რა საქმე, მნიშვნელობა, თვითონ მოკრივეს აქვს მნიშვნელობა. აი შეიძლება ერთი წონის მოკრივეები იყვნენ და აი მსოფლიო კამარი ერთსაც კონდეს და მეორეც კონდეს და ის იყოს ერთ ნუ თქვათ აი ერთ წუხტიდან 5 მილიონს და მეორე წუხტიდან 50000 დოლარს. ასეც შეიძლება რომ ის უფრო პოპულარულია, უფრო დაინტერესებულია ხალხი და უფრო ანუ ესეც განსაზღვრავს თქვა ამ პოპულარობას და თქვა ამ ფინანსურობას. კი ბატონო. კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ გამარჯობა. გისმენთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. ქალბატონო ელენე. შესანიშნავი ჟურნალისტი ბრძანდებით. პირველ რიგში ეს მინდა გითხრათ, მოხიბლული ვარ თქვენი და ყოველთვის თქვენი მსმენელი ვარ. დიდი მადლობა. მერთმა გვიმრავლოს ხურციძისნაირი, ავთანდილისნაირი სპორტსმენები. აი დავლოცავ მაგას წარმატებებს უსურვებ, გამრავლებას უსურვებ და ყველაფერს კარგს. მერთმა დალოცოს რა. დიდი მადლობა ქალბატონო. აი რადგან ქალბატონი შეგვეხმიანა, ქალბატონები არიან ესეთი აქტიური გულშემატკივრები იქ თქვენთან? კი და სხვათა შორის ქალბატონები რო გულშემატკივრობს ასე გულიანად, მიტო ავირჩიე ეს სახეობა და რა ვიცი ასე რომ ვთქვათ. კი. ანუ არის თქვათ ეს ფაქტი. კი. აი და როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ აი ამ ფინანსურ პრობლემებს, მოდით რა თქმა უნდა ხა ყველა დეტალზე ვერ ვისაუბრებთ, მაგრამ მაინც რა განსაზღვრავს თქვათ აი ამ სახონორარო თანხას? რა ვიცით. ტელევიზია, რეკლამა, ანუ თქვათ რაც უფრო მეტი სარეკლამო კომპანიის წარმომადგენელია, რაც უფრო მეტად არის მის მიმართ ინტერესი, აქცევენ აი ყურადღებას თქვათ ჟურნალისტები როგორ ურთიერთობენ მასთან, რა სიხშირით მიდის მისი ინტერვიუ, ამას აქცევს თქვათ აი ეს ჯგუფი, ვინც გეკმავს ამ შეხვედრებს, აქცევს კი. ანუ ყველა დეტალი. კვების რეჟიმი არის განსაკუთრებული? აუცილებელია. და ძირითადად აი რა ვთქვათ პროდუქტებით არის დატვირთული თქვენი რაციონი? ყველაფერი დიეტური და ხილი, ბოსტნეული და ესეთი რაღაცები. ხორცი? თეთრი ხორცი. კი. ქათამი უფრო ძირითადად და ანუ ისინი თავად გირჩევენ თუ ეს თქვენ შეადგინეთ თქვათ ეს კვების რაციონი? თვითონ გირჩევენ და ეს უკვე ცნობილია ეს დიეტა და ეს სპორტული რეჟიმი ეს უკვე აღარ არის ესეთი რომ მე მაგალითად ადრე არ ვიცოდი და ეს უკვე ფაქტობრივად უკვე ყველა მიცის ეს როგორც ანუ თქვენ განსაზღვრულია თქვათ რეჟიმით და საათობრივი კვებით არის ხო ეს ყველაფერი დატვირთული თუ არის რაღაც ისეთი ქართული პროდუქტი რომელიც თქვენი თქვათ ესეთი სავიზიტო ბარათია და ყველა შეჯიბრის წინ აუცილებლად უნდა მიირთო ქართული პროდუქტი შეჯიბრის და მზადების ახლა აი აწონეს მერე თუ შეჭამ კარგი იქნება მაგრამ ის არა რა ჩვენი კუხნა არ შეიძლება იყოს დიეტური კი ბატონო თუმცა მაინც არის ალბათ ის რაც თქვენია ხო და განსაკუთრებით გიყვართ კი რა თქმა უნდა ხო ერთს თუ იტყვის ლობიო მაგრამ არ მინდა კაც ლობიო იმდენი მაგ წორბაში დაჭამ მაგას როგორ ვინატრებ აღამით ანუ მაინც თქვათ ეს მომენტიც არის აი ავთო რამდენად რთულია თქვათ შეჯიბრიდან შეიძლება თქვათ იყოს პერიოდი როდესაც მხოლოდ ვარჯიშით ხართ დაკავებული ხო კი და ყოფილა თქვათ აი რამდენ ხანს გაგრძელებულა ეს პაუზა შეხვედრიდან შეხვედრამდე ნუ ეს გრძელდება 3 თვე 3 თვე ეს მაქსიმუმია ნუ ეს მაქსიმუმია ხო აი როდესაც ყოველ წელიწადში ტარდება
3 ბრძოლა, მაქსიმუმ 4. დიახ. ნუ 3 თვე გიწევს ბრძოლისთვის ზადებ. თქვათ აი, როდესაც არ არის შეხვედრები, თუ გაქვთ დაგეგმილი ან ახალგაზრდებთან შეხვედრა, ან მათთვის საჩვენებელი, თქვათ, გაკვეთილის ჩატარება, თუ ეს ყველაფერი აკრძალულია? არა, აკრძალული არაფერი არა, მაგრამ ნუ რა ვიცი, ამის იქ ხდება გვიწვევენ პატარებთან მივდივარ, თუ ხარიათ რაღაც სურათებს იღებენ, რაღაც ესეთი რაღაცები ხდება. დიახ. მაგრამ აქეთ ახლა რო გითხრა, აქ ჩვენთან ამის სურვილი ჯერ არ გამოხატულა და არავის არ მიუწვივარ და არავის არ შემოუთავაზები ესეთი რაღაცა და ეს ამონებით რატომაც არაფერი ახალგაზრდა უნდა დააინტერესო და მან უნდა მიიღოს გადაწყვეტილება ის რომ გადაწყვეტოს რომ აი მე წმინდა გავხდე ესეთი და კი ბატონო, რა თქმა უნდა, ეს არის იგივე თითოეული ჩვენგანის, ასე ვთქვათ, ვალდებულებაც, რომ ეს ყველაფერი მივიდეს საზოგადოებამდე და უკვე თავად მოზარდმა გააკეთოს არჩევანი ამა თუ იმ სპორტის სასარგებლოდ. აი, როდესაც თქვენ ვთქვათ, აღწევთ აი ამ წარმატებებს, ავლებთ პარალელს ბავშვობასთან და მაშინ თუ წარმოიდგენდით, რომ იქნებოდით ესეთი პოპულარული და მსოფლიო ისაუბრებდა თქვენზე. თუ გინდოდათ, რა თქმა უნდა, სურვილი ალბათ იყო. არა, სურვილი იყო და რა ვიცი, ნუ არა, ამ ხელაზე თუ მივიდოდი, არ მეგონა ნამდვილად. ასე თუ გადავატრიალებდი, რა თქმა უნდა, მსოფლიო ათეულში შევიდოდი და რაღაც ესეთი არ მეგონა ეს ამდენს თუ მივახსოვდე მართლა. თუმცა თავიდან ეს ყველაფერი მაინც ვთქვათ ფინანსური ინტერესით დაიწყო. თუ გქონდათ აი შინი რომ მე ათეულში უნდა მოვხვდე. არა, ფინანსური ინტერესით ახლა არც ვიცოდი კიდე და აი რო დავიწყე, არც ვიცოდი რომ აი სპორტით თუ ესე შეიძლებოდა რომ მაგალითად ახლა ფაქტიურად ჩემი ცხოვრება ნუ დამოკიდებულია სპორტით, ჩემი სამსახური არის მარტო ეს ის არ არის რომ მაგალითად მარტო კამრები შევაგროვო და რაღაც ჩემი პროფესია ჩვეულებრივად და ნუ თავიდან არ მეგონა ეს არც ეს მეგონა და არც ბევრი რაღაც მეგონა კიდე რასაც უკვე თანდათან გავეცანი და მაგრამ მაგიტო არა, ხანდახან იყო ჩემ პერიოდში, ჩემ პრაქტიკაში ჩავარდნები ჩემი კარიერის და ისე ვიყავი განწყობილი და ისე მინდოდა რინგზე გასვლა და დაჟე ბოლოს ბრძოლა ჩამეტარებია და ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე და ეს ჩავარდნები რამ განაპირობა ეს კითხვა მონიშნული მქონდა და მადლობთ რომ დამასწარით, იმიტომ რომ ღელავდი დავსვა თუ არა ეს კითხვა თქო. აი ეს ჩავარდნები რამ განაპირობა? ნუ ეს ჩავარდნები რა ხდება, იცი, აი ყველა სიტუაციას თავის რაღაცნაირი სხემა აქვს შემოხაზული და ამ სხემას უნდა იმორჩილებოდე და მე რა ისეთი ადამიანი ვარ, ეს მორჩილება არ მიყვარს და დამორჩი რაღაცნაირად. რო ვიცი რომ აი ამ სიტუაცია როდესაც მოტანილი და ვიცი რომ როგორც უნდა გაკეთდეს და საიდაც უნდა წავიდე და აი რომ სხუნავენ მაგალითად და მაკაებენ და არ მიშვებენ და ამაზე რაღაცნაირი იქნები მქონდა ჩემი ამბიციები და ამან მოიტანა ისე რომ 4 წელი ვეღარავედი რინგზე, ვერ ვიბოქსავი მთელი ევროპა დამეკეტა და ძალიან დიდი პრობლემები მოყვა. მე იქაც კი ამერიკაშიც ჩავედი, იქაც პრობლემები მქონდა, გარკვეული 1-2 წელი მსვლავდნენ კიდე და სწორედ აი ამ დაუმორჩილებლობისა გამო, ხო? ანუ დღეს ფაქტიურად მოდით აი მოზარდებს უთხრათ, თქვათ მშობლებს, თუ გინდა წარმატება რაღაც ეტაპზე საკუთარ თავს მაინც უნდა იყო, ხო? აი ესეთი მორჩილები საკუთარ თავთან მაინც უნდა იყო პირველ რიგში მორჩილების გამომხატველი. ყველაფერზე არა, მაგრამ უფრო სერიოზულად არ უნდა მოეკიდო არაფერს თქო ვერ ვიტყვი, მაგრამ უმეტეს რაღაცას თუ შეგიძლია გაიღიმო და მიიღო ისეთი როგორიც არის ეს ჯობია. ნელია თქვენი წყობიდან გამოყვანა. ხო, ხანდახან ხდება გამოვდივარ, მაგრამ ძალიან ძნელად. ძალიან ძნელად. კი, ანუ ეს ყველაფერი მაინც დროსთან და წლებთან ერთად მოვიდა, კი. ყველაზე ისეთი სერიოზული პრობლემა, რამაც შეგიქმნათ ეს ჩავარდნა. ემოცია იყო? არა, ეს იყო სრულიად სიმართლე და მე მართალი ვიყავი და ამას კიდეც ბევრი ადასტურებდა რომ. კი ბატონო. იგივე დღეს უკვე წერენ სოციალურ ქსელშიც, თქვა სხვადასხვა თქვა მწვრთნელებიც, სპეციალისტებიც, რომ ეს იყო უბრალოდ სიმართლე, რომელმაც კი, აი ვიყავი მეორე ნომერი. დიახ. ვიყავი მეორე ნომერი WBC-ში და აი უნდა მეჭუბან პირველ ნომერთან ან ჩემპიონთან ჩეულებრივად.
და მე მთავაზობდნენ წეგან ვისაუბრეთ რომ აი 15-ეულია ჩამოყალიბებული და მე მთავაზობდნენ ბრძოლას მე-20 ნომერთან რომელიც მე არაფერს არ მომცემდა აი წინ არ წავიდოდი არანაირად და არ ვიცი ახლა რა ხდებოდა იქ აი იტალიელი იყო ის მოკრივე და ის არ ვიცი ახლა რა სიხდიდნენ ისეც რომ აი ჩემი პრომოუტერები მაგალითად ასე ძალიან დაკაებულები დაინტერესდნენ აი ესე და აი მე მაიძულებდნენ რომ აი მე ჩხუბა მე-20 ნომერთან იტალიაში ჩავსულიყავი და აქედან წარმოიშვა ეს ყველაფერი პრობლემები რადგან მე სასტიკი ვარ ვთქვი და მე მინდა პირველ ნომერთან ან ჩემპიონთან და აქედან დაიწყო. კი ბატონო, აი პრომოუტერთა ჯგუფის შერჩევა ვთქვათ. დღეს უკვე ხართ ალბათ ერთი ოჯახის წევრები და არის ეს მომენტი. რთულია მათი ნდობა და შემდგომ უკვე მათგან თქვენი ნდობის დანახვაც. ახლა რომ გითხრათ სიმართლე ხანდახან საკუთარ თავს არ ვენდობი ხან ნდობი ძალიან ძნელად ვენდობები იმეს და ისე ну, რა ვიცი, მათ თავიანთი მხედველობა აქვთ. დიახ. მან, ну, ყველა ფიქრობს რა, ყველა პრომოუტერი ფიქრობს, რომ აი შენგან ფული როგორ უნდა გააკეთოს. ну, ჩემი პრინციპი არის, რომ კი გააკეთონ ფული, მაგრამ გააკეთონ მათმა გააკეთონ და მეც უნდა გამაკეთებიან. ხო, მაგრამ ზოგი არის, რომ თვითონ აკეთოს მარტო და შენ არ გაძლევს მაგის საშუალებას, რომ აი შენ გააკეთო. თუ ყოფილა მეტოქე რომელზეც თქვათ აი მოგიგიათ მაგრამ აი გაქვთ ეს განცდა რომ ან თუნდაც გაბრაზების ან სინანულის ან რაღაც თანაგრძნობის აი ეს მომენტი არის გაბრაზებული ერთ-ერთ მოკრივეზე ვარ აი ვინც კი შემხედრია აი ვისანაც მქონია ბრძოლა არც ერთთან არანაირი პირიქით შემიძლია ჩაოლებულად მოვიგონო და მოიხსენიო მაგრამ ეს ფრანგი იყო ერთი იმ ფრანგზე ვარ ძალიან გაბრაზებული და მე მგონი აი რომ მითხრა აი ხლა ვის შეხვდები აი შეხვდები ასე რომ რატომ ანუ უსინდისოდ მოიქცა აი საფრანგეთში ასე რომ თქვა აი ყველანაირად ემენა რომ ისე მომექცენ რა და ეს ჩემი ხელმძღვანელობა ვინც იყო არ იყო ისეთი ასე რომ თქვა გამოცდილი ორგანიზატორები როგორც აი იმ დონეს ჭირდებოდა მაშინ მე რა დონეზე ბრძოლა ჩავატარე აი უკრაინიდან საფრანგეთამდე ნუ პარიზამდე ვიფრინე 8 საათი 8 საათი ამერიკაში გინდა ჩავხეთ ნუ 10 მაგრამ ნუ მიახლოებულია ხო და ეს ერთი მე იქ რაღაცნაირად ისე მოიქცეს და ისე შემზღუდეს ხელთათმანები მომიტანეს რომ ახლა ნუ ყველაფერს დიდი მნიშვნელობა აქვს. წონით რო გეწონა ერთი წონა იყოს ყველა. ნუ ორივე და მისის და ჩემიც. მაგრამ აი სირბილე რაც უნდა კონდეს წინ მისაც ხონდა ყველა უკან გადადანილი. წინ უკვე ცარიელი მუშტი იყო მის. ჩემი რაც უკვე უნდა ქონოდა ყველა წინ გადმოტანილი რომ აი ჩემ დატყვანს რომ გააპროტესტოთ არა გაქვთ უფლება? რა ხდება იცი? მე რო გააპროტესტო ალბათ მე ახლა არა ვარ რაღაცნაირად ახლა მაგდენი დრო არ მაქვს მე თვითონ აი ვერჩით მომეგინდა ვიღაცა რა ის კი გაპროტესტა მაშინაც მაგი და მე დოპინგ კონტროლი არ იყო მსოფლიო კამარზე მქონდა გამოსვლა და ეს აი ესეთ რაღაცა შეიძლება რომ მოხდეს რომ აი დოპინგ კონტროლი რომ ამხელა ღონისძიებაზე არ იყოს ეს დაუშვებელია და იქ არ იყო ანუ დოპინგ კონტროლითაც თქვათ მკაცრად კონტროლდება ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ხო, არ კარიერა გამორიცხული დოპინგით არ იყო მოძინავდა და ისე მეჩობა დოპინგით. კი ბატონო, ანუ როდესაც დიდ ფინანსებზეა საუბარი, უკვე ყველაფერზე მიდის თქვათ ორგანიზატორი. ეს შეიძლება გააკეთოს საფრანგეთში და შეიძლება გააკეთოს ისეთი გამას ამერიკაში ვერ გააკეთებ. ამას ვერც ინგლისში ვერ გააკეთებ. ანუ იქ ანუ თქვათ თუ კი შევაფასებთ უმაღლესი დონის პროფესიონალები არიან ორგანიზატორები რომლებიც ყველა დეტალს ანუ საკუთარი მიზეზს ზრუნავენ ხომ იციან რომ გავსი შემთხვევაში უკვე მათაც პრობლემა შეექმნებათ კი ბატონო ნელ-ნელა სრულდება ჩვენი გადაცემა და აი რას ეტყვით თქვენს გულშემატკივარს ალბათ არიან მიუხედავად იმისა რომ საქართველოში თუნდაც 4 წელი არ ჩამოსულ ხართ არიან თქვენს მშობლიურ ქუთაისში ვთქვათ თბილისში საქართველოში კომაგი ვინც ყოველთვის ელის ავცოს შეხვედრას კი რა თქმა უნდა არიან და მიკავშირდებიან კიდევაც და
დაჟე თუ კი რაიმე დაიდება პატარა ვიდეო ჩემზეანე ყველაფერი იციან და ეგრევე ახტაცებული ახლა ჩემო მეგობარმა კიდე ვიდეო გამომიგზანა ის პატარა ის რომ მომივიდა სანდერსი ახლა ჩემი მომავალი მოტოკრა ის გაუკეთებია ჩუჩელა გაუკეთებია ჩემი ჩუჩელა გიჟია ჩამოყალიბებული და ეს რა ქვია იმას ცემს რა ისომ ავთანდილ ხურციძეა ის ჩუჩელა და დააგდო ძირსად ასე და ნუ რა ვიცი რა ნუ მე ერთ რაღაცას შემიძლია ჩემ ფანებს და მაყურებლებს უთხრა და გულშემატკივრებს რომ აუცილებლად მივახსენებ იმას რაც ამაქვს დამეზნული დასახული საქართველოს სახელით კი ბატონო საკმაოდ ემოციურია თქვა თქვენი ეს ბოლო კადრები, როდესაც საქართველოს დროში თქვა აი ამ შემართებით და ძალიან მინდა გკითხოთ სოციალურ ქსელში გავრცელდა ინფორმაცია რომ ორიგის შეხვედრა 8-ია დაგეგმილი, თუმცა ეს არ არის სინამდვილე, ხო? ეს არ არის დაგეგმილი, ეს უბრალოდ ეს ითქვა რომ ეს ასე უნდა იყოს და დადვეს. ეს ახლა სინამდვილეში რა ხდება, იცი? აი ის არის, აი ზუსტად რაზეც ვლაპარაკობთ, აი ეს როგორ აი ხა ფინანსურ დაწოლას დიახ მიიღებს აი ეს რო დაგეგმეს თვითონ ეს არ არის დაგეგმილი ჩვენ არც ხელშეკრულება დაგვიდვია არც არაფერი. ნუ პროსტ ეს დადვეს და ამხელა ინტერესი იქნება აი ღირს სანდროშე სანდერსი რასაკეთებს ახლა ირჩევს ის ერთი ჩვენ წონაშია კიდე სხვა ვერსიაში გალოკინი მექსიკელი არის კიდე ერთი და მე და ეს ირჩევს ახლა რომელს გვეჭხობს აი რომელთან მეტი ფინანსური დაწოლა იქნება რომ უფრო მეტი და ინტერესიც ალბათ ამასაც აგვირდება ხო თქვა სოციოლოგიურად ფლის რეიტინგი ეს ადრა და როგორ კი და ეს არის უბრალოდ ის რომ დაიგეგმა ეს დადვეს ეს 8-ში უნდა იყოს ბრძოლა არანაირ ხელშეკრულებაზე ხელი არ მომწერა ის შეიძლება გამორიცხულია რომ არც იყოს და ბავშვი არ შედგეს საუბარი საერთოდ კი ბატონო და თუ გაქვთ რაღაც მონახაზი შემდეგი ბრძოლა როდის იქნება შემდეგი ბრძოლა მე როგორც ვიცი სექტემბერს არ გადაცდება. თუ ადრე არ ჩატარდება სექტემბერში აუცილებლად იქნება, იმიტომ რომ აი ამ ბრძოლას რო გეგმავდით გამარჯვების შემთხვევაში რომ მქონდა საუბარი, მეორე ნუ ხომ მინდოდა სახში ჩამოსვლა და აი ვეკითხებოდი რომ აი თუ მოვასწრებდი რომ ჩამოსვლას აქეთ დასვენებას და მე წასვლას და მე თქვენ რომ სექტემბრისთვის და შეგიძლია თავისუფლად ახვიდე სახში და მეთქი კარგი და სამოვე. ძალიან კარგი და მადლობა რომ აი ამ დასვენების პერიოდში მოახერხეთ ჩამოხვედით და ხართ დღეს იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი ავთანდილ ხურციძე იყო დღეს ჩვენთან სტუდიაში ვინც თვალს გვადევნებდა ინტერნეტით საოცარი თქვათ მომენტი როდესაც ეს კამარი არის ჩვენთან და მე მჯერა რომ კიდევ არაერთი კამრით მობრძანდებით და არაერთი ჩვენი წარმატებული სპორტსმენი იქნება საკუთარი ჯილდოთი ჩვენი სტუდიის სტუმარი მე უკვე ჩვენს რადიო მსმენელს 22 საათსა და 20 წუთამდე ვემშვიდობები და ამ დროს დღის სპორტის ახალ ამბებს წარმოვიდგენთ. ესტაფეტა ელენე ბილიხოძის სპორტული თოქ-შოუ ესტაფეტა